საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა რეაბილიტაცია მიმდინარეობს ქალაქ კასპსა და სოფელ ქვემოჭალაში. ქალაქში ერთდროულად 11 ქუჩის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში დაიგება ასფალტის საფარი და მოწესრიგდება საფეხმავლოები. 9 ქუჩაზე უკვე გამოიცვალა წყალარინების სისტემა. პროექტი ორეტაპიანია. სამუშაოები 2024 წელს დაიწყო და წელს დასრულდება. სამუშაოების ღირებულება 3 მილიონ ლარზე მეტ შეადგენს. საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფელ ქვემოჭალაში კი 1 კილომეტრიან გზის მონაკვეთს უტარდება რეაბილიტაცია. უკვე მოწყობილია რკინა-ბეტონის კიუეტები, მიმდინარეობს ასფალტის საფარის დაგება. პროექტის ღირებულება 635,000 ლარია. როგორც ქვემოჭალის გზის, ისე კასპის ქუჩების მოწყობის სამუშაოები რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება. კასპის მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობითი სამუშაოები. დღეს დავათვალიერეთ ქალაქ კასპში 11 ქუჩის მოასფალტებით სამუშაოები. ამ 11 ქუჩიდან მოეწყო 9 ქუჩაზე სასმელი წყლის წყალარინების სისტემა. ასევე დავათვალიერეთ ქვემოჭალის შიდაგზის სარეაბილიტაციო სამუშაოები. ორივე სამუშაო დასრულდება აგვისტოს ბოლომდე. კასპის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება როგორც ქალაქ კასპში, ასევე მუნიციპალიტეტის სოფლებში. ქალაქ კასპში ვიმყოფებოდით 11 კასპის ცენტრში 11 ქუჩის მოასფალტება ხდება. აღნიშნულ 11 ქუჩიდან 9 ქუჩაზე ამოიცვალა საკანალიზაციო ქსელი და წელს დასრულდება, ზაფხულამდე დასრულდება მოასფალტების სამუშაოები. ეხლა ვიმყოფებით სოფელ ქვემოჭალაში, ერთ-ერთი შიდაგზის მოწესრიგება ხდება. ამ ქუჩის მოსახლეობის თხოვნა იყო დაახლოებით 1 კილომეტრის სიგრძის არის, რომ მოგვეწესრიგებინა. მანამდე ასფალტის საფარი არასოდეს არ ყოფილა. აღნიშნულ ქუჩაზე ჩაეწყო სანიაღვრი არხები და ეხლა მიმდინარეობს ასფალტის საფარის დაგება. დაახლოებით ივნისის ბოლომდე მთლიანად დასრულდება აღნიშნული მჭიდროდ დასახლებული შიდა უბნის მოასფალტების სამუშაოები. ეს სამუშაოები ფინანსდება როგორც რეგ ფონდიდან, აგრეთვე ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით.